მიდი. ქოცებ ცხოვრება გვაცადეთ. ნუ გვივარდებით ვილებში, თორე მოხვდება თქვენს ხაბეს იმ ახლად ჩასმულ კბილებში. რა კიღამ ითრევ დებატში? უარს ვერ ვეტყვი ამ აზარტს. მეგონა ვანოს ვტუმრობდი და არა ქოცის წანაზარდს. არა გუშავ, დაწყნარდით, სიმშვიდე შეინარჩუნეთ. სიმშვიდე. ისეთ რამეებს იძახი. მგონი გაკლია იოდი. მარტო თუ უნდა გელანძღე, საერთოდ რას მოდიოდი? საკუთარ ცოდვებს მიხედე. როგორ კითხულობ სხვისასა? ცოდვან არ ევი ხმა მესმის, ნაცისა ბოტკოვლისასა. კაი, აბა გიორგი. ახალგაზრდებმა რაც გიქნეს, ეგ კარგს არაფერს მოგიტანს. არ შეტრიალდე უკნიდან რაღაც კანონი მოგიჩანს. რომ გაკვირდები ქოც-კაცაო, დღითი დღე უფრო ბანძი ხარ. ორფეხა თუთი ყუში ხარ, ბიძინას მხებზე აზი ხარ. ვანო, შეურაცხყოფას აყენებს, ვანო! არა, არა, დაწყნარდით, სიმშვიდე შეინარჩუნეთ. სიმშვიდე შეინარჩუნეთ. ბიძინა არ გაპატიებთ, მასზე ცუდის თქმას რომ ბედავთ. ჯერ თუთი ყუშებს აჭმევს და მერე გველებსაც მოგხედავთ. ბიძინა არის პრომეთე, ხალხს რომ გონია ჟმოტია, მის ზღვილს სვავების მაგივრად თუთი ყუშები კორტნია. აა, და რუსეთში ისე მიქრიხართ, ტორმოზსაც კი არ აჭერდით. როგორი ტემპი გიჭირავთ, საჭმელად მაინც გაჩერდით. ვანო! სიმშვიდე, სიმშვიდე. ვანო გაფრთხილებ რომ ნაცი ბოლომდე გატიალდება, იცოდე შენ სტუდიაში ცოდვაში დატრიალდება. ვანო! აბა, არ გვინდა ეხლა ეგეთი გიორგის ვაცადოთ, გიორგის ვაცადოთ. ნამძეცესყლი უნდა დაიფარო. სიტყვა სათქმელი არა გაქვს და გადმოდიხარ ჩემზე და შენ თვითონ არ წამოეგო შენივე ხანჯლის წვერზე. მაგასაც უნდა.